ჩვენ გადაცემას ვიწყებთ აი ამ თემით. კანადის სკანდალით ფაშისტი მიიყვანეს ზელენსკის საპატივცემულოდ კანადაში, როცა კანადის პარლამენტში ვიზიტად იყო უკრაინის პრეზიდენტი, რის გამოც გადადგა აი ამ ამაზრზენი ფაქტის გამო გადადგა კანადის პარლამენტის სპიკერი. კანადის პრემიერ-მინისტრი იძახის, რომ მე აფერშუაში არავარო, თუმცა ნებსით თუ უნებლიეთ ამ ყველაფერმა ძალიან კარგად იმუშავა რუსულ პროპაგანდაზე, რომელიც ამბობს, რომ ჩვენ ფაშიზმს ვერძვით უკრაინის სახით. აი ზუსტად გამოწერილად, ვინც ეს გააკეთა, რა თქმა უნდა, წითელი ვარსკვლავის ორდენი ეკუთვნის, იმიტომ რომ ასეთ გამარჯვებისთვის რუსეთს არ მიუღწევია მთელი უკრაინის კამპანიის პიარ ბრძოლაში. არ მიუღწევია. პირდაპირ გალიმი, როგორც ასე იტყვიან, ფაშისტი მიუყვანეს გალიჩინას, SS-ის დივიზია გალიჩინას ვეტერანი, ხო? ეხა ეს ვეტერანი უარესი თქვა, იცით რა თქვა? მეო მეგონაო რომ კარგს ვაკეთებდიო, ეხა იმდენი ნეგატივი წამოვიდო, რომ სამხრეთ ამერიკაში უნდა წავიდეო და სად მიდისო რუსები კითხულობენ თავის თანამებრძოლებთან, როგორც იცით, სამხრეთ ამერიკა არის ფაშისტების, კერძოდ აგეთ არგენტინა, პერუ და ეს ქვეყნები, ხო, არის ფაშისტი დამნაშავეების და SS-ელების საუკეთესო თავშესაფარი და იქ მივდივარ, იქ უნდა გადავიდე. დაუძახე შეთხობა, ჩამოდიო. Ну, რა არის ეს არის შეცდომა, რომელიც ადრე თუ გვიან უნდა დაეშვათ, იმიტომ რომ მართლაც ფაშისტებისგან არის სავსე. შეერღებული ძალებით უკრაინის და არის პრობლემა. Ту არის რაღაც спецоперация რუსების, დავიწყოთ აბა. Ну, ერთ-ერთი მიზეზი, ასე ვთქვათ, რის გამოც პირატოსობა შეიძლება ქონდეს ამ პროპაგანდისტულ ომში რუსეთს, არის სწორედ ეს, ვთქვათ, ნაცისტური გარკვეულ წარმონახვები, იგივე სტეპან ბანდერას ხრივ და სხვადასხვა, ხო? ანუ ეს ის ხაზია, რომელშიც რუსეთი ყოველთვის ცდილობდა, ასე ვთქვათ, გარკვეულ საინფორმაციო უპირატესობის მოპოვებას და ძალიან გასაკვირი იყო, რომ მათ ასე ვთქვათ, ეს საბაბი მიწეს, თუმცა გასაკვირი არ არის გამდინარე იმქიდან, რომ ეს პოლიტიკური ელიტა გარკვეული აზრით ძალიან დაბალ კვალიფიკაციას აჩვენებს პირველ რიგში, როგორც ასეთი და მეორე ისიც არის ხო, რომ გარკვეული აზრით ეს ლიბერალიზმიდან რაღაც ფაშიზმზე გადასვლა ერთ-ერთი მექანიზმი შეიძლება აღმოჩნდეს, რასაც შეიძლება დასავლურმა ელიტებმა მიმართონ. გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც საშუალო კლასი სუსტდება, შენ უკამ ლიბერალური ნარატივები და მესიჯ ბოქსებით ვერ მართავ და შეიძლება გარკვეული ესეთი ტიპის ტრანზიცია გახდეს საჭირო. ახლა მე არ ვამბობ, რომ შეიძლება ზუსტად იგივე ტიპის, თქვათ, მუსოლინის ან ჰიტლერის ტიპის რაღაც აღორძინდეს, თუმცა ნუ გამორიცხავთ ნუ რაფერს, მაგრამ რაღაცა ტიპის ტრანზიცია შეიძლება აი ამ ასე ვთქვათ, იმ დიპ სტეიტი თუ დიპ პაუერი რაც არის, ანუ სიღრმისეული ძალაუფლება, ესეთი ტიპის მზაობაც ქონდეს და ეს იყო ერთგვარი რაღაცა მომენტი, რაც გაიპარა ამ პოლიტიკის სცენაზე. მე ესე დავინახე. ზოგადად აღმოსავლეთ ევროპას, ევროპის ბევრ ქვეყანას აქვს ერთი სერიოზული პრობლემა, ზოგადად თავისაკუთარ იდენტობის ჩამოყალიბების პროცესში. და ეს პრობლემა არის ის, რომ ამ იდენტობის ჩამოყალიბების პროცესში ვიცით, რომ ეს იყო იმპერიული სისტემა მე-19 საუკუნეში, მე-20 საუკუნის დასაწყისში. და ამ იდენტობის საკითხებს ხშირ შემთხვევაში გერმანელები, ავსტრია, უნგრეთი პირველ მსოფლიო ომამდე და იყენებდა იმისთვის, რომ ესა შეექმნა ახალი ნაციონალისტური ნარატივები. კი ბატონო. უფრო მოგვიანებით კი ჩვენ ვიცით, ხო, საქართველოსშიც საკმაოდ ესე იგი აქტიურად მუშაობდნენ. მიხაკო წერეთელმა თავის დროს ჩამოიტანა იარაღი სწორედ გერმანიიდან, აქ რო რევოლუცია მომხდარიყო და ასე შემდეგ. და ეს ნარატივების დონეზე ეს ყველაფერი იქნებოდა გერმანიაში ან ავსტრია-უნგრეთში. შესაბამისად, როდესაც უკვე რეალურად დაიწყო ამ ესე ვთქვათ, უკრაინული ნაციონალიზმის ჩამოყალიბება, ამ ნაციონალიზმის საფუძველი იყო აი სწორედ ეს გერმანული რაღაც პროექტი, ეგრე ვთქვათ. და მისგან ესე გამიჯნა ვერ მოხერხდა ერთი და არც იყო მცდელობა, რომ გამიჯნულიყო სინამდვილეში რა. ანუ ეგრე ასე დამდგარა საკითხი, რომ გამიჯნულიყო. შესაბამისად, უკრაინულ კონტექსტში ეს ადამიანები, როდესაც უკრაინას მოინდომა დეკომუნიზაცია, როდესაც უკრაინა მოინდომა რაღაც საკუთარი ნაციონალური ნარატივების შექმნა, მათ უკვე არსებული ეს ნარატივები, რომელიც მეორე მსოფლიო ომიდან მეორე მსოფლიო ომამდეც არსებობდა, ისინი გამოიყენა. და შესაბამისად, უკრაინულ სივრცეში ესეთი ადამიანები პროპაგანდა წარმოაჩენს ეს ადამიანებს როგორც გმირებს.
და ეს არ არის მარტო ზელენსკის პერიოდიდან, ეს არის გაცილებით ადრეს ხდებოდა ესეთი რაღაცა და უბრალოდ ეს უკრაინული კონტექსტი, რომელიც მუშაობს უკრაინაში და შეიძლება მუშაობდეს აღმოსავლეთ ევროპის ზოგიერთ ქვეყნებში. პოლონეთის გარდა მაგალითად. პოლონეთში არის, იმიტომ პოლონეთს სხვანაირი ისტორია. პოლონეთს ახსოვს წარე. ვოლინის გალიჩინა მაგალითად. თუმცა აი ბალტიისპირეთის ქვეყნებში არის მიდრეკილებები ამისკენ. უცხოეთში ესე არ ხდება. მაგალითად იქ თადასავლში დაგმობილია ფაშიზმი. ყოველშენ ოფიციალურად და ეხ კანადას რაც შეეხება, თვითონ კანადაში ეგ ლიბერალური მთავრობაა და თავის ოპონენტებს უწოდებს ფაშისტებს. და როდესაც უცოდინარის, მოდი ესე ვიტყოდი. ეს აშკარად მოუვიდა უცოდინარობიდან გამომდინარე. აქ გონი ლიბერალი დებილს რო ნიშნავს გარკვეულწილად, ხო? გაუნათლებელს უბრალოდ. აი გიცებულება ესა. ჩემი აზრით ეს იმიტომ ხდება, რომ ჩვენ და ზოგადად გლობალურად სახელმწიფოებმა მიცეს საშუალება ლიბერალებს დაეწერეთ ისტორია. და როდესაც დაწერეს ისტორია, გამოვიდა რომ არსებობს ორი რაღაცა. სიკეთე და ბოროტება, ლიბერალიზმი და სხვა დანარჩენი. არსებობს ერთნაირი ბოროტება, სტალინიზმი და ჰიტლერიზმი, ერთნაირად დასაგმობი და ასევე ის. მაგალითად მეორე მსოფლიო ომში მოიგო უკრაინამ, ან უკრაინამ დაამარცხა, როგორც ბორის ჯონსონმა თქვა, უზუსტად მახსოვს, ან უკრაინამ მოუგო ჰიტლერს და არა თქვა იმ საბჭოთა კავშირმამ როგორც მთლიანობა. და ამის გარდა ესე იგი ეს ისტორიის დამახინჯება ის სხვადასხვა აი ეს რაღაცებში კარათი მუშაობს. იაპონიაში იყო გამოკითხვა ჰიროსიმაზე და ნაგასაკიზე და მიაჩნდა საბჭოთა კავშირმა ჩამოაგდო იქ ბომბები. ჩვეულებრივ მოსახლეობაზე გეუბნები. და ანუ წარმოიდგინეთ, კი ოფიციალურად ეგრე არ ასწავლიან, მაგრამ წარმოდგენებს ქმნიან ისე ჩვეულებრივ ადამიანებში, რომ ბოროტება არის. ამერიკა კარგია და ბოროტება არის რუსეთი, კი ბატონო.